გამარჯობათ, მე თქვენ გასწავლით როგორ დავაყენოთ Windows ოპერაციული სისტემა. ამისათვის დაგჭირდებათ რომ ფლეშკაზე ან დისკზე, რა ვიცი, როგორც მოგიხერხდებათ, კონდეს Windows-ი. და რას ვაკეთებთ? გამოვთავთ კომპიუტერს, შევაერთებთ ჩვენს დავუშვათ ამჯერად მაქვს ფლეშ მეხსიერება USB და რას ვაკეთებთ? როგორც კი კომპიუტერს ჩართვის ღილაკს დავაჭერთ, უჭერთ, რა ვიცი, თქვენთან ზოგან შეიძლება ეს boot menu გამოიტანოს F12-ზე, F11-ზე, F10-ზე, F9-ზე, F8 დაახლოებით ამ კნოპკებზე მუშაობს რა. და როგორც გაიხსნება ესეთი boot menu, ასეთი თქვენთან შეიძლება სხვანაირად იყოს. აქ შეიძლება სხვანაირად იყოს და ვირჩევთ ჩვენს ფლეშ მეხსიერებას, რომელზეც გვიწერია Windows-ი აკეთებ. და შემდეგ რას ვაკეთებთ? დავაჭერთ გვერდით თუ გინდა მაუსითაც მიხვალთ იქან გვერდზე პატარა ჯოისტიკი რო აქვს რა. კომპიუტერს იმით შეგიძლიათ ზევითქვევით ჩამოხვიდეთ. როგორც კი დავაჭერთ, დაველოდებით ჩართვას. აი აქ პირველში არის Windows-ის ინტერფეისის ენა ინგლისურზეა. მე სხვა ენა არა, კი სხვა ენებიც აქვს, მაგრამ ინგლისურს ვიყენებ, ინგლისურზე ვაყენებ ხოლმე. თუ გინდათ ქართულზე დააყენებთ მთლიანად Windows, ნუ ეგ თვითონ იქიდანაც შეგიძლიათ, მაგრამ Windows რო გადააყენებთ, მაგრამ შეცვლა. რა ენაზეც გინდა დააყენებთ, გინდა რუსული, გინდა ინგლისური, რა ვიცი, თითქმის ყველა ენა. მეორეში ვირჩევთ რეგიონს, ესეც მე შეგიძლიათ აირჩიო და მესამეში კლავიატურას ინგლისურად რო დაწეროს უს ვერსიას და ვაწვევით installs. შემდეგ არის რამოდენიმე ვერსია Windows-ის და ამ შემთხვევაში მე ვიყენებ Windows 10 Pro-ს 64 bit-ზე. და ვირჩევთ Windows Pro 64-ს და ვაწვევით next. შემდეგ აქ მოვნიშნავთ ამ ტიჩკას, ისევ next. შემდეგ ჩამოვდივართ ქვევით მეორეში, custom ინსტალიზაციაში. და აქ რას ვაკეთებთ? რომ არ წაგვეშალოს ერთი წამით, რომ არ წაგვეშალოს ჩვენი დავუშვათ დისკი თუ გაქვს მონაცემებზე, რომ ჩვენი მონაცემები რო არ წაეშალოს, ნუ მაგალითად მე ჩემ დისკზე მიწერია, ანუ ვიცი რამდენიც მე გიგაბაიტიც არის აი აქ. შენახული რაც მაქვს. აი ამას არ შლით. ამის გარდა ეს ყველა პატარები რაც 100 მეგაბაიტი, 15 ამ გაშლით ამ დიდების გარდა, აი მეორე ისიც მაქვს, Winchester-იც, ყარი დისკი. კომპიუტერში და ამ ორს მე არ ვშლი, თქვენთან შეიძლება 1-2 იყოს ხოლოთ რა, AC და D დისკი მარტო და ხოლო აი წაშალეთ ყველა პატარა მეგაბაიტები რაც არის. მონიშნეთ დავუშვათ. მონიშნავთ, ვაწვევით delete-ს, OK-ს. და ასე მივყვები და ყველა წავშალოთ სათითაოდ. რომელიც არ წაიშლება და ანებეთ. და აქ ვირჩევთ აი აქ ვშლი უკვე რაზეც მინდა C დისკზე Windows-ი რო დავაყენო. აი მაგას ვშლი. ვირჩევთ აი დისკს, რომელზეც Windows-ი უნდა ჩავწეროთ. აი C დისკი შემ შემთხვევაში. ნუ ყველასთან ასე. შემდეგ news ვაწვევით. ამ ფაილს შევქმნით.
შემდეგ ვირჩევთ ისევ იმ დისკს, რაზეც Windows უნდა ჩავწეროთ. ეს 238 გიგაბაიტი მაქვს მე. და ვაწვევით next და დაველოდებით ამას, სანამ არ შეივსება ბოლომდე 100%-მდე. ნუ მისით გადავტვირთავ შემდეგ. ნუ ამ პროცენტებს გამოვტოვებ. ძალიან დიდი რო არ გამოვიდეს ვიდეო. შეივსვა 100%-მდე, ახლა თავისით გადაიტვირთება კომპიუტერი. არაფერს არ დააჭიროთ, მივუშვით. ახლა გადის მეორე ეტაპს, რომ ჩაიტვირთოს. აქ ვიჩერთ რეგიონი, რომელიც არჩეული ქონდა უკვე, აი მაგ არჩეულია გეორგია, საქართველო. დავაჭერთ ეს. აქაც keyboard ინგლისურად რო დავწეროთ, yes. ეს დავსკიპოთ, ანუ ენის დამატება არის, რომელიც შემდეგაც შეიძლება როცა ტექსტოვი გამოჩნდება. აქ ინტერნეტის დრაივერს ჩემს ავტომატურად არ აყენებს, ამიტომ მიწევს როგორც ვაკეთებ, ისე გამოტოვით რა ეგ. ან თქვენთან თუ დააყენა, შემდეგ გვერდზე ასპექტი იქნება, თუ არ ვწდები და მან დააჭერთ რა პირიქით. მარჯვენა მხარის. დაბლა ლურჯ გრაფას. connect no ვიჩნდება, რომ თქვენთან მაგას დააჭერთ. აქ პირველში წერთ კომპიუტერის სახელს, ან ჩარტვის დროს მივცეთ რა მისახელი, ან თქვენი სახელი დააწერეთ, რავი, რაც გინდათ. admins ვიყენებ ან users. ამას მნიშვნელობა აქვს, შეგიძლიათ პაროლი დააყენოთ, მაგრამ თუ არ გინდათ პაროლი ჩარტვის დროს, არაფერი არ ჩაწეროთ და next დააჭერეთ. ესენი ყველაფერი გამორთეთ. ეს პიჩკები ჩამოყევი და ყველაფერი disable-ზე დააყენეთ, ეს გამორთეთ. და aspect. დაველოდოთ Windows-ი ჩარტოს. ნუ მასწავლა რამოდენიმე წუთი დაჭირდება.
და აი ჩაირთო ჩვენი Windows-ს. აი ამის შემდეგ რას ვაკეთებთ? განახებთ. My კომპიუტერიდან რაღაცები რო გამოვიტანოთ, ეკრანზე ქვევით ბოლოში შევდივართ. შემდეგ თემებში გადავდივართ. ქვევით ჩამოსვლად და ნახავთ desktop icon settings. აი ეგ დავაწვევით. მოვნიშნავთ აი ამ ტიჩქებს. და დავასეივებთ. Windows-ის აქტივაციასაც გასწავლით. ამას დავალაგეთ მე როგორც გინდათ ისე. შემდეგ შევდივართ აქ რომ შეგვერძე შეტყობინებები რომ არ მოაგდოს ამ პარამეტრებს გავთიშავთ. ხელი შემშლელი იქნება. ანიმაციებსაც გავუთიშავთ. რომ უფრო ჩქარა მუშაობს კომპიუტერმა შევდივართ System Advanced System Settings-ში. შემდეგ ისევ Settings-ში. და თიშავთ ანიმაციები, სადაც არის პირველ სამ ზოლში. და შემდეგ ვასაივებთ, თქვით უბრალოდ აქ გრაფიკული ის არ არის დაყენებული და ვერაფრით ვერ დავადასტურე და ამას შემდეგ ისედაც გააკეთებთ, უბრალოდ დაასეივებ და ვსო. შემდეგ ვიდეოში გასწავლით, როგორ დავაყენოთ Windows შემდეგ რა უნდა გავაკეთოთ, დრაივერები სწორად რა დავაყენოთ ისე რომ კარგად და გამართულად იმუშაოს კომპიუტერმა, რადგან დრაივერების გარეშე არაფერი არ გამოვა. სრულად არ იქნება ჩაწერილი არაფერი. Windows-ი ვერ იმუშაობს ისე გამართულად, როგორც უნდა იმუშაოს. რაღაც ავტომატურ პროგრამებით, ჩაწერთ მაგას, იმიტომ რომ ავტომატური პროგრამებით არ ვარგა. კარგი, სულ ორიგინალ დრაივერებს არ წერს. ასე რომ შემდეგ ვიდეოში იქნება დრაივერების გასწავლება და ყენება ზუსტად და გრაფიკულ დრაივერის კიდევ ზუსტად ჩაწერა. მადლობელი ვიქნები თუ გამოიწერთ არხს, რომ კიდევ უფრო კარგი რაღაცები გასწავლოთ. შემდეგ შეხვედრამდე.